წარმომადგენელი ჰყავს და ის სულ ცოტა ხნის წინ 24 წლის თათია დოლძე გახდა. ახალგაზრდა დიპლომატი ქართველი თანატოლების პრობლემებს გაეროს გენერალურ ასამბლეას 2016-2017 წლებში გააცნობს და არგუმენტი, რომელიც ვახსენებ, შესაძლო არ ჩართვის, იყოს სწორედ პანგიმუთა შეხვედრა, რომელიც მალე დაიწყო. ნახოთ, რა იქნება გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი თათია დოლიძე გაეროს 71-მე გენერალური ასამბლეის მესამე კომიტეტის ხდომაზე სიტყვით გამოვიდა. მან საქართველოში მცხოვრები ახალგაზრდების პრობლემებზე და გეგმებზე ისაუბრა და ორგანიზაციის წარმომადგენლებს მოკლედ გააცნო ქვეყანაში არსებული სოციალური და ეკონომიკური ვითარება. ახალგაზრდა დელეგატმა ვრცლად ისაუბრა ასევე ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ახალგაზრდების პრობლემებზე და განაცხადა, რომ რუსეთის ფედერაცია ხელს უშლის ამ რეგიონებში ახალგაზრდების განვითარებას და მათთვის ხელმიუწვდომოს ხდის ფუნდამენტურ უფლებებს, როგორებიცაა ჯანდაცვა, მშობლიურ ენაზე განათლების მიღება და ასე შემდეგ. ემოციური გამოსვლა იყო, ნამდვილად. მინდა მაინც მოусმინოთ რამდენიმე და მოკლე ამონარიც თათიას გამოსვლიდან. 2005 წელს 11 წლის გენო პეტრიაშვილი სამხრეთ ოსეთის ოკუპირებულ რეგიონში გაიტაცეს და ასდღიანი ტყვეობის შემდეგ გაათავისუფლეს. 11 წლის შემდეგ ის გახდა ევროპის ჩემპიონი თავისუფალ ჭიდაობაში და საქართველოს მედალიც მოუპოვა რიოს ოლიმპიადაზე. გენომ თავისი ოცნება აისრულა, მაგრამ ბავშვობაში მიღებულმა ამ საშინელმა ტრავმამ მას დაღი დაასვა და ის დღემდე იღებს მედიკამენტებს, რის გამოც მან კინაღამ დაკარგა თავის ტიტული. კონფლიქტის რეგიონებში მცხოვრები ახალგაზრდობის ისტორიები ყველამ უნდა გაიგოს, რათა საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერით მათ შეძლონ გახდნენ ჩემპიონები და არა შიშისა და აგრესიის მსხვერპლნი. ქართული დელეგატის გამოსვლამ რუსეთის ფედერაციის წარმომადგენელი საკმაოდ გააღიზიანა. როგორც მან განაცხადა, ცალკეულმა ქვეყნებმა აღნიშნული ტრიბუნა პოლიტიკური დღისწესრიგის გასატარებლად გამოიყენეს, რატომაც არა. და სოციალურ და რომელსაც არაფერი აქვს საერთო ძირითა თემატიკასთან, რასაც ეძღვნებოდა აღნიშნული შეხვედრა, საუბარია სოციალური თემები და ადამიანის უფლებები. ასევე საუბარი იყო, რომ მან ქართველებს ანგაჟირებული გამოსვლების ნაცვლად აფხაზებთან და ოსებთან შერიგებისკენ მოუწოდა. რუსეთის ფედერაციის ახალგაზრდა დელეგატი ფედერაციას რუსეთს არ ყავს. ამიტომ კომიტეტის განხილვას ქვეყნის დიპლომატიური წარმომადგენლობის თანამშრომელი ესწრებოდა. რუს დიპლომატს თათია დოლიძემ უპასუხა და კიდევ ერთხელაც გაუმეორა, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ახალგაზრდების სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა რთულია და მათ თავიანთი ფუნდამენტური უფლებებით სარგებლობის საშუალება არ აქვს. ნუ ალბათ ეს რუს დიპლომატს ძალიან კარგად მოეხსენებოდა. ანუ ასეთი ტრიბუნის გამოყენება არ აქვს მნიშვნელობა პრინციპში, ეს იქნება ახალგაზრდული წარმომადგენლობა რეალურად ქვეყნის დიპლომატია ძალიან მნიშვნელოვანი არის და არა ერთ ვთქვათ ძიმე რეაქციასაც შეხვედრივართ ამ საკითხზე. თათიასთან დაკავშირებით უნდა დავაზუსტო ინფორმაცია, რომელიც ამ წუთისათვის მხოლოდ ახლა გვეკონტაქტება ტელეფონით, იმიტომ რომ შეხვედრას მართავს ის ახალგაზრდების სამეწარმეო შესაძლებლობაზე და ხვალდილით, რამდენიც ჩვენთვის არის ცნობილი, მოახერხებს, რომ ჩვენი მაყურებლისთვის იყოს პირდაპირ ხაზზე Skype-ის საშუალებით და დღეს სულ რამდენიმე წუთში პანგიმუთან არის დაგეგმილი შეხვედრა და სწორედ პანგიმუ შეეწირა მოკლედ ჩართვა ნიუ-იორკიდან Skype-ის საშუალებით. არგუმენტი საკმაოდ წონიანია, მაგრამ მაინც გულდასაწყვეტია. თათიას წარმატებებს უსურვებთ ამ შეხვედრებზე და იმედია, რომ აუცილებლად დაგვიბრუნდება მითუმეტეს ინტერესი მისი გამოსვლის მიმართ და იმ საქმიანობის მიმართ, რასაც ის წარმართავს გაეროში ამ უმაღლეს ტრიბუნაზე. სოფლიოში არის ძალიან დიდი მისი მშობლიური ქართული საზოგადოების მხრიდან. მე დარწმუნებული ვარ, რომ თათიასთან ბევრ ამაზე შეიძლება საუბარი, მათ შორის გაეროს სტრუქტურაზე, მისი მუშაობის ეფექტურობაზე, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, უკვე აქვს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი რა განსაკუთრებით მაინტერესებს, მე ზოგადად გაეროს ეფექტურობასთან დაკავშირებით აბსოლუტურად განსხვავებული აზრი მაქვს, მაგრამ ეს კონკრეტული კომიტეტი და ამ შემთხვევაში ის პლატფორმა, სადაც თათია არის, მაინტერესებს რამდენად ეფექტურია, ანუ იმის მერე რა ფიდბექია, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან საინტერესოა. არ ხო არანაირი ინფორმაცია ეს
არის თუ არა რაიმე პოზიტიური და პრაქტიკული ფიდბექი იმ პლატფორმიდან, სადაც თათი არის ჩვენი წარმომადგენელი. მესმის, მაგრამ ხო შეიძლება რაღაცა იქ იყოს სასიამოვნო გამონაკლისი გაეროშიც. ისე როგორც თათი არის ერთ-ერთი სასიამოვნო გამონაკლისი. ნუ, მაშინ თათია მარტო შენახარ სასიამოვნო გამონაკლისი და აგერ დაახლოებით ჩემი თანაწამყვანები, პატვიცემული ხალხი, რომლებიც დიდი სიამოვნებით დაგელოდებით ხვალ დილით, რომ ჩაერთო საქმეინ დილის მაყურებელს. ანა, დაგვიქადი. საინტერესოს სულ რამდენიმე წუთში ბევრად ვიდრე შეიძლება ეხა იყოს, მაგრამ მე დავანოს